ქუთაისში მოქანდაკე გიორგი ნიკოლაძის მემორიალური დაფა გაიხსნა. მემორიალური დაფა მოქანდაკის სახლ მუზეუმის ფასადზე გაიხსნა. ღონისძიებას ქუთაისის მერი უბნის მაჟორიტარი დეპუტატი და მოქანდაკის ახლობლები ესწრებოდნენ. მოქანდაკე გიორგი ნიკოლაძე ქუთაისში დაიბადა, სწორედ მის სახელს უკავშირდება ქუთაისში მხატვართა კავშირის შექმნა. მოქანდაკე ასევე ავტორია ქუთაისში არაერთი ცნობილი ძეგლის. მართლაც რომ საზეიმო განწყობა არის დღეს გაიხსნა გიორგი ნიკოლაძის ჩვენი ქალაქის მკვიდრის მოქანდაკე გიორგი ნიკოლაძის მემორიალური დაფა. ბატონი გიორგი დაიბადა 1923 წელს. თავის შემოქმედებითის იყო გამორჩეული პიროვნება. თბილისიდან ჩამოშლის შემდეგ ბატონ ვალერიან მიზანდართან ერთად, რომელიც გახდა პირველ ჩამოაყალიბეს მხატვართა კავშირის ქუთაისის ორგანიზაცია ჩვენს ქალაქში. ქალაქში არის განთავსებული მისი ნამუშევრები, ბიუსტები, ქანდაკებები. ეს არის ბესხიშვილის თეატრის წინ, რომელიც ლადო მესხიშვილის ბიუსტი არის, კოტე მარჯანიშვილის, ასევეა კიკვიძის ძეგლი, ლადო ასათიანის ძეგლი გახლავთ. არის მემორიალური დაფები, რომელიც საინტერესოს აქვს შექმნილი ბატონ გოგილო. აქ გაშექმნილი მე პორტრეტი გოგილო ნიკოლაძის. ჩვენ დიდი ხნის მეგობრობა ჰქონდა, ახლა როგორც უფროსი თაობა და უმცროსი თაობა, მე ურთიერთა ძალიან დიდ ახალი დამოკიდებულება ჰქონდა და ჩემზე დიდი პატივი იყო, რომ ეს შევხვდა წილად, რომ ეს მე შემეკრეს სამუშაო.